დღეს იმედგაცრუების შესახებ ვისაუბრებთ. Არსებობს სხვადასხვანაირი იმედგაცრუება. Შევხვედრი ვარ ამერიკით იმედგაცრუებულ ადამიანებს. Მათ უთქვამთ, ვერ ვიტან ამ ქვეყანას. Მე სულ სხვა მოლოდინი მქონდა. Უკან ვბრუნდები. Ვიცნობ ადამიანებს, რომელთაც შესანიშნავი წარმოდგენა ჰქონდათ ოჯახურ თანაცხოვრებაზე. Მაგრამ რამდენიმე წლის შემდეგ ეს წარმოდგენა დაემსხვრათ და თქვეს: იმედგაცრუებული ვარ და აღარ ვენდობი არც ერთ ქალს. Ქალები კი ამბობდნენ: მე აღარ ვენდობი არც ერთ კაცს, იმედი გამიცრუვდა. Ვიცნობ ადამიანებს, რომლებსაც იმედი გაუცრუვდათ ხუცესზე, იმედი გაუცრუვდათ ეკლესიაზე. Მაგრამ ვფიქრობ, ყველაზე დიდი იმედგაცრუება არის ის, როდესაც ადამიანს იმედი უცრუვდება ღმერთზე. Იმიტომ რომ ეს არის ჩვენი, ასე ვთქვათ, ბოლო იმედი. Და მაინც, ის ღმერთია და არა ადამიანი. Ჩვენ გვესმის ბევრი სხვადასხვა დამოწმება. Გვესმის, რომ ღმერთი ერთგულია. Ის თავად ამბობს ამას ბევრჯერ თავის სიტყვაში. Ბევრი ადამიანი ხვება ღმერთის შესახებ და ამოწმებს მის ძალასა და სიყვარულზე. Ქადაგებენ ხუცესებიც, მაგრამ არსებობენ ადამიანები, რომელთა რწმენაც იმსხვრევა და რომლებსაც იმედი უცრუვდებათ ღმერთზე. Დღეს მინდა ვისაუბრო იმაზე, თუ რასთან არის ეს დაკავშირებული. Მე არ ვარ ღმერთის ადვოკატი. Არ ვარ ის ადამიანი, რომელმაც ღმერთის მხარე ან მისი ინტერესები უნდა დაიცვას მხოლოდ იმიტომ, რომ კათედრასთან მდგავარ და ხუცესი ვარ. Მე მზად ვარ ღიად და წრფელად ვილაპარაკო. Თუ რამე არ მესმის, ესე იგი არ მესმის. Მაგრამ დავსვამ კითხვებს მათ შორის ღმერთის მისამართით. Აი ერთი წერილი, რომელთა მსგავსი კიდევ ბევრია. ცოტა ხნის წინ ერთმა ქალმა მოგწერა: მე ნაწყენი ვარ ღმერთზე, რომ მან დედაჩემი წაიყვანა 55 წლის ასაკში. მე მიყვარს ღმერთი და მწამს მისი, მაგრამ ნაწყენი ვარ მასზე. დედაჩემი იმედსამყარებ და ღმერთზე დასჯეროდა, რომ ქრისტეს ჭრილობებით განკურნებულია. Მაგრამ ის მაინც გარდაიცვალა. Და ახლა მთელი ჩემი რწმენა ღმერთის სიტყვისადმი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. Გამოდის, რომ ღმერთმა თავისი დანაპირები არ შეასრულა. ეს ენით აღუწერელი ტკივილი და წყენაა. ვერაფერს უხერხებ თავს. Გიცდიათ ასეთ ადამიანებთან საუბარი. მათთან საუბარი ძალიან რთულია, იმიტომ რომ გარდაცვალება ჯიუტი ფაქტია და ადამიანის რაიმეში დარწმუნება ძალიან ძნელია. Უცებ მე დავფიქრდი, ამ ქალბატონს, ისევე როგორც ყოველ ჩვენგანს, ერთხელ ექნება შანსი. Წარსდგეს ღმერთის სახის წინაშე. Მას შეეძლება ეს კითხვები თავად ღმერთს დაუსვას. Და არა ჩვენ, არა მე, როგორც ხუცეს. Მას ექნება შესაძლებლობა პირდაპირ ღმერთს დაუსვას ეს კითხვები. Ნუ თუ მართლა არ ექნება ღმერთს პასუხი. Ნუ თუ მართლა გააწბილა ის ღმერთმა. Უხეშად რომ ვთქვათ, გადააგდო. Ადამიანს მისი სჯეროდა, ეყრდნობოდა გარკვეულ აღთქმებს. ის ამ აღთქმას აქ ციტირებს კიდეც. იესოს ჭრილობებით თქვენ განიკურნეთ. Ნუ თუ ეს საერთოდ შესაძლებელია? Ნუ თუ ეს დასაშვებია? Ვფიქრობ, რომ არა. Ეს შეუძლებელია. Მაშინ გამოდის, რომ სერიოზულ გაუგებრობასთან გვაქვს საქმე. ჩვენ არ გვესმის ერთმანეთის. Ჩვენ ვერ ვუგებთ ღმერთს. Მინდა დღეს გავერკვიოთ ამ საკითხში. მათეს სახარების 26 თავის 31 მუხლში იესო ქრისტე თავის მოწაფეებს ეუბნება. თქვენ ყველანი ცდუნდებით ამაღამ ჩემ გამო. ინგლისურ თარგმანში წერია: ამაღამ თქვენ ყველანი დაკარგავთ ჩემ და მირწმენას. Აი დარტყმა. Აი მართლაც ძლიერი დარტყმა. Вот это удар. ისინი მიეჩვივნენ მისი სიტყვის ნდობას, მაგრამ აღარ იცოდნენ. ამჯერად რა რეაქცია ჰქონოდათ. ამაღამ თქვენ ყველანი გახდებით ურწმუნოები. Თქვენ ჩადეთ ჩემში ყველაფერი, რის ჩადება და ინვესტირებაც შეიძლებოდა. ნებისმიერი ბიზნესმენი გეტყვით, რომ ერთი სახის ბიზნესში არ შეიძლება მთელი ფინანსების ჩადება. იმიტომ რომ შესაძლებელია ეს ბიზნესი ჩაიძიროს. მოწაფეები ეუბნებოდნენ ქრისტეს: ჩვენ მივატოვეთ ყველაფერი, ოჯახები, სახლები. გამუდმებული ზეწოლის ქვეშ ვართ. ჩვენ შენი მოწაფეები გავხდით და გავიზიარეთ შენი სირცხვილიც.
და შენი დიდებაც. ჩვენ შენ გამოგხევით. ქრისტე ეუბნება მათ. დღეს იქნება საშინელი ღამე. მოვლენები, რომლებიც ამაღამ მოხდება, იმდენად დაარტყამს თქვენ სრწმენას, რომ ის დაიმსხვრევა და თქვენ დაკარგავთ ჩემთან მირწმენას. ყველანი დაკარგავთ. იესო წუხს, რომ ასე მოხდება, მაგრამ ეს მოხდება. ეს შეუქცევადი პროცესია. ატყუებდა მათ ქრისტე. რას ნიშნავს, თქვენ რწმენას დაკარგავთ? Odesme მოუტყუებია ქრისტეს ისინი. Არა, რა თქმა უნდა. Მაშინ რა ინფორმაციაზე? Კონკრეტულად რაზე აფუძნებდნენ ისინი თავიანთ რწმენას, რომელიც მათ გააწმილებდა? Აი ეს რწმენა იმ ქრისტესი, რომელიც მათ გააწმილებს. Სად არის დაფარული გაუგებრობა? Სად იმალება პრობლემის ფესვი? Მივდივარ იმ დასკვნამდე, რომ ყველაფრის მიზეზი ღმერთზე ცრუწარმოდგენებია. Აი ამ მასშტაბის გაუგებრობა ის გახლავთ, რომ ჩვენი ცალკეული წარმოდგენები არ შეესაბამება სინამდვილეს. ღმერთი არ იცვლება. ღმერთი უტყუარია და ის სარწმუნოა მაშინაც, თუ კი ჩვენ არ ვერწმუნებით მას. მაგრამ შეხედულებები ღმერთზე ჩვენ სხვადასხვანაირი გვაქვს. დოქტრინები, რომლებიც შევქმენით და რომლებზეც დავაფუძნეთ ჩვენი რწმენა. ხანდახან არ შეესაბამება სინამდვილეს. ღმერთს არ მოუცია ამის პირობა. ღმერთი არ დაგვპირებია ამას. საერთოდ ის სუვერენული ღმერთია. მისი შეცნობა ნამდვილად არ არის მარტივი. არსებობს მისი არსების, მისი პიროვნების ცალკეული წახნაგები, რომლებიც ჩვენს ცნობიერში ვერ თავსდება. ის უბრალოდ სუვერენული ღმერთია. ადამიანები ცდილობენ მანიპულირებას და ამბობენ. შენ არ შეგიძლია ამის გაკეთება. თუ კი შენ ამას გააკეთებ, მაშინ მე ღმერთი კი არ წამოეგება მანიპულაციაზე. ადამიანს შეუძლია თვითმკვლელობითაც კი დაემუქროს ღმერთს. ასეთებიც ვიცი. ეს მანიპულაციის ფორმებია და ღმერთი მათზე არ წამოეგება. ის რჩება სუვერენულ ღმერთად და არც ერთ თავის საქმეზე ანგარიშს არ აბარებს. როგორც დაწერილია ბიბლიაში. უბრალოდ ჩვენ 21 საუკუნეში ვცხოვრობთ. და ღმერთი რამდენიმე ცალკეულ ფორმულამდე დავიყვანეთ. და გუჯერა ამ ფორმულების, ისინი კი გვიმტყუნებენ. ისინი გვაწბილებენ. აი რატომ იმსხვრევა ადამიანების რწმენა. იმსხვრევა არა მათი რწმენა ღმერთისადმი, არამედ მათი ილუზიები, მათი საკუთარი სტერეოტიპები და გამოგონილი რაღაცები, რაც ადამიანებმა თავიანთ გონებაში შეთხზეს. ყველა ცრუ დოქტრინა, რომელიც ადამიანებმა ააგეს, ყველა მცდარი შეხედულება ღმერთზე, სათითაოდ ყველა მცდარი შეხედულება ღმერთის შესახებ, დაიმსხვრევა ღმერთთან შეჯახებისას, დაიმსხვრევა სინამდვილის სიმართლის მეშვეობით, აბსოლუტურად ყველა მცდარი შეხედულება. ადრე თუ გვიან, აქ სიცოცხლის დროს, თუ მარადისობაში, ჩვენ მოგვიწევს შევეჯახოთ სინამდვილეს ღმერთის შესახებ. ამიტომაც იმისათვის, რომ თავიდან ავიცილოთ ასეთი დიდი კრახი, ასეთი დიდი გაუგებრობა და კრიზისი, აუცილებელია ღმერთის სერიოზულად შესწავლა და შეცნობა. რადგან თუ კი ჩვენ სრწმენას ვაფუძნებთ რამეზე, უნდა დავაფუძნოთ ღმერთზე და არა საკუთარ შეხედულებებსა თუ სტერეოტიპებზე. აი რას ამბობს ქრისტე ლუკას სახარების 18 თავის 31 მუხლიდან. წაიყვანა თავისი 12 მოწაფე და უთხრა მათ: „აჰა, ავდივარ იერუსალიმს. Da აღსრულდება წინასწარმეტყველთა მიერ ყოველი დაწერილი კაცის ძეზე.“ ქრისტეს მათთვის ეს უკვე ბევრჯერ ჰქონდა ნათქვამი. მათგან რომელიმე მაინც თუ გაჩერდა და ჰკითხა: „მოიცა, ცოტანელა რა? და თუ აიღო ფანქარი და დაინტერესდა კონკრეტულად მაინც რა უნდა აღსრულებულიყო მაშინ იერუსალიმში შესვლისას.“ ის მათ უხსნის კიდეც ამას დეტალურად, რომ მას გადასცემენ წარმართებს, მას შეაგინებენ, შეურაცხყოფენ. შეაფურთხებენ, გაშოლტავენ და ამ ყველაფრის შემდეგ მოკლავენ. მაგრამ მესამე დღეს აღდგება. მოწაფეებმა კი ამ ყველაფრიდან ვერაფერი გაიგეს. თითქოს ნათელია, მაგრამ რატომ ვერ გაიგეს? ხომ გასაგებად თქვა: „ჩვენ ავდივართ იერუსალიმში და გველოდება ასეთი მოვლენებიო.“ რატომ ვერ გაიგეს? რა არის აქ ასეთი გაუგებარი? ის მათ სამი წლის განმავლობაში ეუბნებოდა ამას. მანამდე საუკუნეებით ადრე კი წინასწარმეტყველები წერდნენ ამის შესახებ დეტალურად. ქრისტეს მოჰყავდა მათი ყოველი ნათქვამი. ის იმოწმებდა წინასწარმეტყველებს. რაა გაუგებარი? ესე იგი, გამოდის, რომ იმ მოვლენებისთვის, რომლებიც სადაცაა უკვე უნდა მომხდარიყო, აი უკვე იმ ღამეს, ისინი საერთოდ არ იყვნენ მზად მათთვის. როგორ გამოვიდა ასე? დიდი გაუგებრობაა.
Sadgats kuluarebshi, suprastan, sahlshi, mat sheimushaves mouvlenata ganvitarebis matebri konceptsia. Mat sjerodat amis, ganikhilavdnen mas, imedi khondat, rom sadatsaa dadgeboda mepobis khana Israelshi. Gakhridnen am romaelebs, rom ieso iqo ghmertis mier akhtkmuli mesia, romelits imokhmedebda zustad ai ase. Ase da ase. Es konceptsia mqarat chaibechda qoveli matganis konebashi. Amitomats is saputsvelshive stdeboda im qvelapers, rasats saukuneebis ganmavlobashi ambobdren cinastarmetqvelebi, rasats 3 tslis ganmavlobashi ieso mate ubneboda. Tlianat stdeboda am qvelapers. Is mat arasodes atqvebda. Cinastarmetqvelebits artsruobdnen. Qvelaperi midioda scenis mikhedvit. Ghmertis mier udzvelesi droidan. Saukuneebis dasatsqisidan, chapikrebuli gegmis mikhedvit, da sheudzlebelia shetsvalo am moulenata svla. Rogor unda momxtariqo ase, romat khonodat sakutari kontseptsia, sakutari tsarmodgena imis shesakheb, tu rogor unda momxtariqo qvelaperi. Rasakvirvelia im ghames matelodat uzarmazari imedgatsrueba. Qvelamati investitsia chamoishala, iseni urtsmunoebi gaxtnen, mat masse aages mteli tavianti rtsmena, qvela otsneba. Maskis cement da glaven. Isini bolomde elodebodnen rom shemotrialdeboda am moulenata sula. Magram araperi sheitsvala. Da is mokuda. Mokuda rogorc borotmokmedi da ara rogorc mepe. Mokuda samartsqinot, shishveli. Tansatsmlis gareshe. Qvelaperi dasrulda. Qvela mat uqurebs tsnoben. Mat tavze da atqdat mteli sazogadoebrevi zizghi, sirtsqvili, datsinva. Sitsotsqlis saptxe, rogorc imkatsis fanatikoseps, romelits mokles. Qvelani თავიანთ სოროებში შეწრნენ და არ იციან როგორ ახსნან ეს ყველაფერი. მათ რომ სწორი წარმოდგენა ჰქონოდათ მოვლენათა განვითარების შესახებ, ისე როგორც რეალურად ჰქონდა ღმერთს განსაზღვრული. ისინი არ აღმოჩნდებოდნენ ასეთ ურთულეს სიტუაციაში. ისინი დაელოდებოდნენ ამ მოვლენებს, დაეხმარებოდნენ მას, გაევლო ეს ტანჯვა. თითებზე დაითვლიდნენ დღეებს და დილით მესამე დღეს წავიდოდნენ მასთან. Кудрети тагм дгартан. Шесахведрат. Нет, они бы ждали этого. Исхом нацлат саубробда ами шесахет. Они бы считали эти дни. Райгоэс. Арвици. Ар шемицлия ами самохсна, маграм асе иго. Воскресшего, он же ясно об этом сказал. Амригат. Мишнелования ис ром ам квелаприс гамо мат ганицадес. Я не умею это объяснить, но это было. Так вот, Gamanat gurebeli dartkma. Tu tsavikitkhavt mat ganzqobas, tu ra atmosferoshi aghmochtnen. Daraze pikrobdnen im tragikul dgheebshi. Ramdenimi adgils shemoktavazebt Bibliidan. Ioannes sakharebis 21-e tavi. Ertad iqnen Simon Petre, tqupis salat tsodebuli Toma, Natanaeli Galileis ganidan. Zebedes tseni da ori sva misi mozapetagani. Qvelani isini ertad isxtnen da Albat saubrobdnen ertmanetshi. Es ra iqo. Rogor sheqvezlo amis dajereba. Akhla rogor chavkhedot adamianebs tvalebshi, natesavebs. Da Petre ambobs. Satevzaod mivdivar. Utkhres mas. Chvens tsamoqvebit. Anu ra gamodis. Qvelaperi damtavda. Tamashi dasrulda. Chven qvelaperi tsavaket. Me vubrumdebi chems khelobas. Es iqo qvelaze didi gaugebroba chems tskhovrebashi. Раимет гацруеба. Схვები цамбобен, ჩვენც цамоквебит. Арц ჩვენ გვაქვს რაიმე არჩევანი. ჩვენ გვეგონა, მოციქულები ვიყავით და მსოფლიოს შეუცვლიდით. И другие говорят: "Ну, арадай, турме როგორ არის სინამდვილეში ყველაფერი?" ლუკას სახარების 24 თავშიც არის აღწერილი მოწაფეების მდგომარეობა იმ ტრაგიკულ დღეებში. Ორი ადამიანი მიდის ქალაქ ემაუში. უკვე მკვდრეთით აღმდგარი ესო უახლოვდება მათ, როგორც უცხო მგზავრი და ეკითხება: რატომ დამწუხრებულ ხართ ასე? რა ხდება მეგობრებო? რა მოხდა? შენ რა სერიოზულად კითხულობ? აკაური არ ხარ? ნუ თუ არ იცი ამ დღეებში რაც მოხდა. ყველა ამაზე საუბრობს, მთელი ქალაქი ამაზე ლაპარაკობს. და რა მოხდა ასეთი? იყო ერთი დიდი ადამიანი, ღვთის დიდი წინასწარმეტყველი. ჩვენ იმედი გვქონდა, ვიმედოვნებდით. ჩვენმა მთავრებმა და მღვდელმთავრებმა კი იგი მოკლეს. და აი უკვე მესამე დღეა, რაც ის მკვდარია. ჩვენ კი იმედი გვქონდა, რომ იგი სწორედ ის იყო, ვისაც უნდა გამოეხსნა ისრაელი.
Martla Bogtamas. Anu es aris tkueni koncepcija. Es aris is rasats elodit. Ki, da is is iqo axsrulda. Is iqo uke shevida Ierusalimshi. Da lamis mteli samqaro miqveboda ukan. Ცოტა გადაახსრულდებოდა, მაგრამ ასე მოულოდნელად განვითარდა მოვლენები. ის მოკლეს. ჩვენი თვალებით ვნახეთ, მოკლეს. ჩვენ თავად დავკრძალეთ ის. მაშინ მან უთხრა მათ: „ჰოი უგუნურნო.“ ერთ-ერთ ინგლისურ თარგმანში წერია: „ჰოი სულელნო.“ იშვიათად ამბობდა ქრისტე ასეთ მძაფრ სიტყვებს. მან თქვა: „სულელო ადამიანებო, გულით მძიმენო. Რომ ვერ ირწმუნეთ ის, რასაც წინასწარმეტყველები ამბობდნენ.“ წარმომიდგენია, როგორ დაუდგებოდა წინ, შეაჩერებდა მათ და ეტყოდა: „განა ასე არ უნდა მომხდარიყო ყველაფერი, როგორც მოვლენები განვითარდა. განა ასე არ უნდა დატანჯულიყო ქრისტე და შესულიყო თავის დიდებაში. რას ელოდით? ღმერთის მთელი გეგმის შეცვლა გინდოდათ? როგორ შეძლით ასეთი ცრუ კონცეფციის შემუშავება თქვენს გონებაში? და დაიწყო მოსედან და ყველა წინასწარმეტყველიდან და განუმარტავდა მათ ყოველ წერილში მასზე ნათქვამს. იცით, ვშიშობ, ეს სახიფათო გზაა, როდესაც ჩვენ ჩავეციკლებით გარკვეულ დოქტრინებს. როდესაც ჩვენში ვახვივებთ იმას, რაც არ არის სინამდვილე, ეს ადრე თუ გვიან მიგვიყვანს იმედგაცრუებამდე და ჩვენ შეიძლება დავიმსხვრეთ. ბევრი ადამიანის რწმენა ამ ქალის მსგავსად იმსხვრევა, რადგან მათ არ მოსწონთ მოვლენათა განვითარება. ამიტომაც ისინი შერჩევითობის პრინციპით უდგებიან ბიბლიას, ირჩევენ გარკვეულ აღთქმებს ნებისმიერი ცხოვრებისეული შემთხვევისთვის. შესაბამისად, მათ სწამთ, რომ ღმერთი ყველაფერს გააკეთებს ისე, როგორც ისინი მას ეტყვიან, როგორც მიუთითებენ, როგორც მათ სურთ და ასე შემდეგ. მაგრამ არამც და არამც. ღმერთი სუვერენულია. ღმერთი სუვერენულია. ძველ აღთქმაში არის ერთი ისტორია, რომელიც უკეთ გვაგებინებს ამ პრობლემას. ის დაწერილია მესამე მეფეთა წიგნის 22 თავში და მოხდა ახაბის მეფობისას. ალბათ ყველაზე უკეთური მეფისა, რომელსაც ოდესმე უმეფია ისრაელში. ეს მეფე ფიქრობდა ისევ, როგორც ჩვენ ვფიქრობთ სხვადასხვა საკითხებზე. ვიძინებთ ამაზე ფიქრით, ვიღვიძებთ ამაზე ფიქრით. შესაძლოა ვინმესგან რჩევასაც ვითხოვთ. ისევ ვფიქრობთ და შემდეგ ვიღებთ გადაწყვეტილებას. აი რას ვიზამ. აი იმ უგუნური კაცებით, რომელზეც საუბრობდა ქრისტე, გახსოვთ? მდიდარი, რომელიც ამბობდა: „აი რას ვიზამ, ჩემს ბეღლებს დავანგრევ, უფრო დიდებს ავაშენებ.“ გეგმებსაც ყობდა. ასევე იყო ახაბი, რომელსაც უტრიალებდა და უტრიალებდა ერთი აზრი თავში. ბოლოს ეს აზრი მომწიფდა და მანაც თქვა: „მე მაინც გავიბრძოლებ არამელთა წინააღმდეგ და ავიღებ ქალაქ გილყადის რამოთს.“ ისტორიულად ეს რამოთი ეკუთვნოდა ისრაელს. ეს იყო ებრაული ქალაქი. მაგრამ ერთ-ერთი ბრძოლის შედეგად არამელებმა წაართვეს ეს ქალაქი ისრაელს. ამიტომაც ახაბმა გადაწყვიტა, რომ ეს მიწა უფალს ეკუთვნოდა, რომ ეს ქალაქები უფლისა იყო, რომ ღმერთი ახაბის მხარეს იქნებოდა და შედეგად ასეთი გადაწყვეტილება მიიღო. მან მოკავშირედ მეორე მეფე, იოშაპატი დაიყენა, რომელსაც მეტი მოშიშება ჰქონდა უფლის მიმართ. ახაბმა ჰკითხა მას: „წამოხვალ ჩემთან ერთად. წავართვათ არამელებს ქალაქი და დავიბრუნოთ.“ მან უპასუხა: „კი, წამოვალ. თუ შენ მიდიხარ, მეც წამოვალ. ეს ჩვენი ქალაქებია, ჩვენი ერის, ჩვენი აღთქმული მიწა. ჩვენს ღმერთს ეხება ეს, ჩვენს რწმენას. მაგრამ მაინც. თავად ღმერთი რას ფიქრობს ამის თაობაზე? რა საჭიროა ღმერთისთვის კითხვა? ჩვენ უამრავი აღთქმა გვაქვს. ეს ჩვენი ქალაქებია. ბოლოს და ბოლოს სამართლიანობის გამო მაინც. ეს ჩვენი ქალაქებია. მოდი მაინც დაუძახოთ წინასწარმეტყველებს. ისინი ხომ ღმერთის ნებას გადმოგვცემენ. აი აქ ვხედავთ, როდესაც ადამიანს გონებაში მოუმწიფდება გადაწყვეტილება და სურს მისი გამყარება, რათა მეტად განიმტკიცოს აზრი. საკითხი საკმაოდ სარისკო გახლდათ. რაც არ უნდა იყოს, ნებისმიერი ომი რისკია. მოკლედ არ ვიცი, ზუსტად რით იყო გამოწვეული, მაგრამ ახაბი დათანხმდა.
Kargi, dauzakhet tsinastarmetqveleps. Shekribes artsmeti artsnaklebi 400-amde tsinastarmetqveli. Rogorts chans tsinastarmetqvelebis monatsemta mteli baza khondat. Strapat shekribes isini moedanze, sadats orive mephe ichda. Magram rogorts gairkva, isini mosqidulebi iqnen, radgan tseria rom isini akhabis tsolis, Iezebelis suprasus khdnen. Ეს გამონათქვა მიგულისხმობს იმას, რომ ისინი კერძებს კი არ მიირთმევდნენ სამეფო სუფრიდან, არამედ ფინანსდებოდნენ სახელმწიფო ბიუჯეტიდან. ეს წინასწარმეტყველები სახელმწიფოს უზრუნველყოფის ქვეშ იყვნენ. ამიტომაც მოხერხდა მათი უცებ შეკრება მოედანზე. და მათაც, როგორც საკუთარი ქვეყნის პატრიოტებმა, იმისთვის, რომ აემაღლებინათ თავიანთი ჯარის საბრძოლო სულისკვეთება, პირ შეკრეს. Da gahqvirodnen. Tsadida gekneba zarmateba. Rasakvirvelia mat ar dauzqiat mepis gadaqvetilebis sapirispirot ramis tsinasarmetqveleba. Pirikit. Ik iseti atmosfero shekmnes, iseti ambavi da atriales. Am tsinasarmetqvelta metaurma sitki aghu. Saertod rkinis rkhebi gaiketa. Darboda da gahqviroda. Ase ambobs upali. Ami turkenda bolos mouqeba rameleps. Rasasia momnoa. Ასეთ რამეს რომ გეუბნებიან, როგორ გძენს რწმენას. Რამ ხელა ენერგია ამაში. Არადა ადამიანებს კოლოსალური იმედგაცრუება ელოდათ. Კოლოსალური. Კოლოსალური იმედგაცრუება ღმერთში. Არადა ღმერთი არისო ამის ავტორი. Მე ეკლესიაში გავიზარდე. Საკმაოდ დაკვირვებული ადამიანი ვარ და ერთ სხეთვით. Არის მსახურებები, სადაც ისეთი ატმოსფეროა, ისე აანთებენ და აიყოლიებენ ადამიანებს. Შეგიძლიათ ნახოთ ვიდეოები YouTube-ზე, როგორ გამოხავდათ ცალკეული პოლიტიკოსების სცენაზე და როგორ უწინასწარმეტყველებდნენ პრეზიდენტობას ან მაღალი პოსტების დაკავებას. Ახლა ამ წინასწარმეტყველთა ნაწილი ციხეში ზის. ნაწილი გაიქცა. Და ღმერთი არ არის ამაში დამნაშავე. Ეს არის სირცხვილი და იმედგაცრუება, რომელიც იგემეს ადამიანებმა, მათ შორის ეკლესიამაც. Მაგრამ არა იმიტომ, რომ ღმერთი მათყუარა ან ცრუა. Არა. ადამიანები ძალიან არიან მიდრეკილნი ასეთი ეიფორიისადმი. Და ამიტომ ამბობენ, მე ისეთი რწმენა მაქვს. Ჯერა რომ ჩვენ ამას შეუძლებთ. Ჯერა რომ ამას მივახცეთ. საერთოდ საიდან მოდის ასეთი შეხედულებანი, რომ უნდა გავარღვიოთ რაღაც წინაღობა. Პრობლემა და ასე შემდეგ. Რა საჭიროა საერთოდ ამ ყველაფრის კეთება? თუ ღმერთი შენს მხარესაა, რა საჭიროა ასეთი რამეების კეთება? Რა სწავლებაა ეს ასეთი? საიდან მოვიდა ეს სწავლება? საიდან მირბიხარ? Და იქნებ მუშტებს. Თუ ღმერთი შენს მხარესაა და იბრძოლებს შენთვის. ადამიანების მიერ შეთხზული სწავლებაა ეს. ბევრმა ჩვენგანმა დაიჯერა ასეთი სწავლებანი და ისინი ფიქრობენ, რომ თუ ძალიან მებრძოლები იქნებიან, მაშინ შეძლებენ ღმერთის შემობრუნებას, მის დაყოლიებას. Მაშინ ღმერთს, ასე ვთქვათ, სხვა გზა აღარ ექნება და მოუწევს იმის გაკეთება, რასაც ვეტყვით. Რადგან მორწმუნისათვის ყველაფერი შესაძლებელია. Და აი რა მოხდა ახაბის შემთხვევაში. Მოკლედ, ის წინასწარმეტყველები აცხადებდნენ გამარჯვებას და ამ დროს ვიღაცა მიკითხა. სად არის მიქაიეჰუ? მიქაიეჰუ ვინ არის? ის ერთი წინასწარმეტყველია. აჰო, მიქაიეჰუ. Ара, ара. Არ დაუძახოთ მიქაიეჰუს. Მე ის არ მომწონს, თქვა ახაბმა. Слушай, ну не говори в апреле. Мемдзулсиги. Асе цэрия зустат Библияში. Мемдзулсиги. Наша земля, наш Бог, наш. Имитом რომ სასიკეთოს არასდროს წინასწარმეტყველებს ჩემზე. გასაგებია. Рад გეყარება, აბა. მაგრამ მაინც, სად არის მიქაიეჰუ? ჩვენ მისთვის არ დაგვიძახია, რომ არ ყოფილიყო განხეთქილება, რომ ამ საერთო განწყობასთან დისონანსი არ შექმნილიყო. Ара, ара. Асе არ შეიძლება თქვა იოშაპატმა. Თუ კი ის წინასწარმეტყველია, მოდით დაუძახოთ მას. Მოკლედ, გაგზავნეს რომელიღაც კარისკაცი მიქაიეჰუსთან. ჯარისკაც. მოჰყავს იგი და გზაში ცდილობს, საქმის კურსში ჩააყენოს და ეუბნება. მისმინე. Იქ ისეთი ერთობაა. ისე დადებითად არიან განწყობილნი ყველანი.
იქ ისეთი რწმენა ტრიალებს, ისეთი ატმოსფეროა იმ მოედანზე. Მოდი ნუ იტყვი საწინააღმდეგოს. დავიღალეთ უკვე. Მოდი შენც გაამყარე და მხარი დაუჭირე ამ საომარ განწყობას. ეს ხომ ჩვენი ქალაქებია, ჩვენი მიწა, ჩვენი ღმერთი, ჩვენი აღთქმა. მიქაიეჰუ, მივიდა მოედანზე და ახაბი ეკითხება. აბა რა ხდება, არის უფლისგან სიტყვა. Потому ты ищешь эти открытия. Микаиеху пасухцемс. Гайбрзолет гилқадис рамоце და უფალი ამბობს რომ გექნებათ წარმატება. ახაბი ნერვიულად ამბობს. გეყოს ირონია. კმარა ირონია. მე შენ გიცნობ. თქვი სიმართლე. კი, მაგრამ შენ ხომ ამის მოსმენა გინდოდა? თქვი ღიად, შენ ხომ ამის გაგონება გინდოდა? შენ ხომ უკვე გეგმებია აწვე? აი სადვებმებით სულიერი ცდუნების მახეში. აი სადგაება ბილყამის სულიერი ცდუნების მახეში. პირველად როდესაც მოვიდნენ მასთან ბალაკის წარგზავნილები და უთხრეს: ჩვენ კარგად გადაგიხდით. მაგაზი არ ინერვიულო. ოღონდ შენ ისრაელი დაწყებლე. ბილყამი წავიდა, რომ ელოცა ამაზე. Ristvis unda ilotso. Ra aritsi, rom is ghmerti seria. Da ar sheizleba misi daqevla. Es ra siakhlea shentvis. Gamotsxadeba gchirdeba zetsidan. Modit viqot tsrpelebi. Da khamdi mosasqits. Krtams. Viqot gulakhdilebi. Tsamoege krtamze. Amitomats ezebim gamotsxadebas romelits khelsaqrelia shentvis. Კარგი, ილოცა და ღმერთმა უთხრა. არც კი იფიქრო, არ წახვიდე იქ. ისინი გაიქცნენ უკან, თავის მეფესთან, ბალაკთან და უთხრეს, რომ უარი თქვა. მანაც გაზარდა ფსონი და ისევ გამოუბრუნა თავისი ხალხი. მათაც უთხრეს ბილყამს: ჩვენ მეც გადაგიხდით. ბილყამმა უპასუხა: დარჩით ერთი ღამით და ისევ ვილოცებ. ეს არის გზა სულიერი ცდუნებისკენ, რომლის მახეშიც ადამიანები ებმებიან. Ილოცა ბილყამმა მეორედ და ღმერთმაც უთხრა: წადი, შენ ხომ ამის მოსმენა გინდოდა. და წერია, რომ დილით ადგა ბილყამი. ერთ-ერთ თარგმანში წერია, რომ დილით ადრეო, ანუ სხვებს ჯერ კიდევ ეძინათ. ეს კი უკვე მზად იყო. მოკლედ, გაჰყვა მოაბელთა თავკაცებს და დადგა უფლის ანგელოზი გზაზე, მის შესაჩერებლად. ვიწრო ბილი გზედა, ბილყამის ვირმა მას ფეხი მოუჭლიდა. ბილყამმა დაუწყო მას ცემა. რის შემდეგაც ვირი ალაპარაკდა ადამიანის ხმით. საბოლოოდ დაინახა ბილყამმა უფლის ანგელოზი და ანგელოზმა ჰკითხა: რატომ სცემ მას? ის რომ არა, მოგკლავდი, რადგან უკუღმართია შენი გზა ჩემს თვალში. აი ახლა ადამიანი საერთოდ დაიბნა. ვეღარაფერი გამიგია. ღმერთმა ხან ისთქვა: არ წახვიდეო, ხან წადიო, ხან შენი გზა უკუღმართია ჩემს თვალშიო. ფიქრობ, აქ სხედან ადამიანები, რომლებმაც იციან, რაზეც ვსაუბრობ. ღმერთი არ არის სათამაშო მოედანი, როდესაც ვნება, ცდუნება, თაუბრუს გვახვევს. და ჩვენ ვებმებით ამ მახეში, ვიწყებთ რაღაც გამოცხადების ძებნას, შეწევნისთვის, რათა გავიმართლოთ თავი. მეხვევით პრობლემაში. ამიტომაც ბიბლია ამბობს, რომ ღმერთი არავის ცდის. ჩვენ ვიცდებით ჩვენი გულის თქმით. პრობლემაში ვეხვევით იმიტომ, რომ ცრუ გამოცხადებას ვიღებთ. გამოცხადებას, რომელიც საბოლოოდ დაგვამსხვრევს. ჩვენ მწარედ დავეჯახებით სიმართლეს. სიმართლეს, რომელიც ვიცით. მაგრამ არ გვინდა მისი მიღება. ყოველ შემთხვევაში ახლა არა. დაუბრუნდეთ მიქაიაჰუს. მან თქვა: თქვენ დიდი მარცხი გელოდება. ახაბი მრისხანებისგან გაფითრდა და ბრძანა: ჩააგდეთ მიქაიეჰუ დილექში და აჭამეთ მცირე პური, რომ არა მოხდეს სული და მცირე წყალი მიეცით, რომ არ გახმეს. ჩვენ კი ომში მივდივართ. აი რომ დაუბრუნდებით, შემდეგ ვილაპარაკებთ. ციტკიაჰუმაც მოასწრო მიქაიეჰუსთან მივარდნა თავისი რქებით. სახეში გაარტყა და უთხრა: როგორ მოხდა, რომ გვერდი ამიარა უფლის სულმა და შენში მეტყველებს? მიქაიეჰუმ უპასუხა: ასეთია სიმართლე და ორი სიმართლე არ არსებობს. მართლაც მოგვიანებით დავილაპარაკოთ. და რა მოხდა მოკლედ? ჩვეულებრივ, როდესაც ხალხი მიდიოდა საომრად, მეფე გამოდიოდა მთელი თავისი სამეფო ტანის სამოსით და აღკაზმულობით, გარშემორტყმული დაცვით, რადგანაც ის ხელმძღვანელობდა ბრძოლას. ახაბის შემთხვევაში კი მოხდა ის, რომ მან გადაიცვა და გაერია მეომრებს შორის. ანუ ის ბრძოლაში ჩაება და აღარ იყო შესამჩნევი არამელთათვის.
ასე წერია ბიბლიაში. Ხოლო იოშაბათი დარჩა სამეფო ტანისამოსით და ის შეამჩნიეს. Დაინახეს მისი კარავი, რომ ის ამაღლებული იყო და დაცვით გარშემორტყმული. Არამელებს ესმოდათ, რომ თუ კი მეფეს მოკლავდნენ, რა თქმა უნდა ყველა გაიქცეოდა, რადგან მთავარსარდალი დაეცა. Შესაბამისად მათ შეუტიეს იოშაბათს, მაგრამ ბიბლიაში წერია, რომ იოშაბათმა შეხვირა, მიშველე ღმერთო, და ღმერთი მას დაეხმარა. Ის შეტაკება მოიგერიეს. Ახაბის პოვნა კი არავის შეუძლია, თავისიანებმაც კი არ იციან, სად არის ის, რადგან იმავენაირად აცვია, როგორც სხვა დანარჩენ მეომრებს. Მაგრამ ალალბეძე ისე მოხდა, რომ რომელიღაც მეომარმა არამელთა ლაშქრიდან ვარაუდით გაისროლა მშვილდისარი, ისრაელის ჯარის მიმართულებით. ამის არმაც იფრინა, იფრინა, გვერდია უარა ბევრს. Და როგორ ფიქრობთ, ვის მოხდა? Ახაბს. Танац мохта ჯაჭვის პერანგში, რომელიც ემოსა. Майнц და майнц ერთ-ერთი ჯაჭვის რგოლში მოხდა, რომლისგანაც მოქსოვილი იყო ჯაჭვის პერანგი. Майнц და майнц ჯაჭვის რგოლის ხრელში მოხდა და განგმირა ახაბი. Ახაბმა უთხრა მსახურს: დაჭრილი ვარ, წამიყვანე აქედან და საღამო ხანს მოკვდა სისხლისგან დაცლილი. იმედგაცრუება, გადამწვარი ქალაქები. Ღმერთისა და რწმენის დაცინვა, ბუდლებისა და კიდობნის დაცინვა, წინასწარმეტყველების დაცინვა. Მაგრამ რა შუაშია აქ ღმერთი? დღეს ჩვენ იმედგაცრუებაზე ვსაუბრობთ. Დიდ იმედგაცრუებაზე. ცდუნებაში ჩაცვენილი ადამიანები ფიქრობენ, რომ იქნება ისე, როგორც მათ განსაზღვრეს და გადაწყვიტეს, მაგრამ არა. ასე არ იქნება. ღმერთი ადამიანი როდია, რომ ასეთ რამეებზე წამოეგოს. ღმერთი არ წამოეგება манипуляციაზე. Არის კიდევ ერთი ისტორია და მისით დავამთავრებ. Ის ძალიან თვალნათლი ვაჩვენებს, თუ სად მარცხდებით და ვისაუბრებთ იმაზე, თუ როგორია ღმერთის მიმართ ჭეშმარიტი ნდობა და რწმენა. Ეს ისტორია აღწერილია მეორე მეფეთა წიგნის 21 თავში. Აი როგორ იწყება ეს თავი. Ქვეყანაში ზედიზედ სამ წელიწადს შიმშილობა იყო დავითის დღეებში. Ეს სერიოზული რამაა. ჩვენთანაც კი კალიფორნიაში, როდესაც გვალვები იყო, წვიმა მოდიოდა რეზერვუარებში, წყალი იყო, წყალმომარაგება იყო და მაინც პანიკაში ჩავცვივდით. Რამდენი მილიონი ხე გახმა, მიწისქვეშა წყაროები დაშრა. იმ დროში კი ეს ძალზე სერიოზული რამ გახდათ. სრულმასშტაბიანი გვალვა. Ასე ქრებოდნენ მთელი ცივილიზაციები, რადგან წყალთან არის დაკავშირებული ყველაფერი. Არის წყალი, არის მცენარეები, ხილი, ბოსტნეულობა, ბალახი. წყლის გარეშე რით უნდა გამოკვებო საქონელი? ის კვდება. ეგვიპტე გაქრებოდა დედამიწის ზედაპირიდან, ღმერთს იოსების მეშვეობით რომ არ გაეფრთხილებინა. რომ უნდა მოეგროვებინათ მარცვლეული, მთელი ის ცივილიზაცია აღიგვებოდა პირისაგან მიწისა, იმიტომ რომ ყველაფერი წყალზე, წვიმაზეა დამოკიდებული. წვიმა კი ღმერთზე. წერტილი. ამიტომაც, როდესაც წყალი მთელი წელი არ მოდის, იწყება შფოთვა. Მოსავალი არ არის. ეკონომიკა ვარდნას იწყებს. ყველა სარტყელს ისწორებს და ერთმანეთს ეხმარება. ხალხი ჭამს მთელ მარაგს და რა თქმა უნდა ლოცულობს. ლოცულობს ხალხი, ლოცულობენ მღვდლები. წყალობას ითხოვენ. რა წყალობას? ღვთისგან წყალობას, რადგან ღმერთზეა ყველაფერი დამოკიდებული. შემდეგ მოდის მეორე წელი. ისევ წვიმის არცერთი წვეთი არ ვარდება. იმედგაცრუება ძალიან დიდია. ჩვენ იმდენი მსხვერპლი მოგვაქვს. სულ ვედრებაში ვართ. იმდენ დროს ვუთმობთ ამას. Ჩვენ ბავშვები, გემუდარებით, არც ერთი წვეთი. Როგორ უნდა გაუგო ღმერთს? ეს რა მასხრა დაგდების ფორმა აქვს? თანთავისიანების. რა თქმა უნდა შენ იმსხვრევი. რა თქმა უნდა შენი ყველა კითხვა გადაიზრდება აღშფოთებასა და დრტვინვაში, რადგან ყველაფერი ხმება გვალვისგან. ყველაფერი კვდება და აღარ იცი წინ რა იქნება. და შენში იზრდება მჩქეფარე ვულკანი, როგორც იობის ცოლს დაემართა და თქვა: დაგმე ღმერთი და ნორმალურად დავიხოცებით მაინც. ჩვენ ახლა ათეისტებზე კი არ ვსაუბრობთ, არამედ ადამიანებზე, რომელთაც სწამთ ღმერთის და ესმით, რომ ღმერთზეა დამოკიდებული ყველაფერი. წვიმა კი არ მოდის. როდესაც უკვე მესამე წელი არ იყო წვიმა, გასაოცარია პირდაპირ. მხოლოდ მაშინ დაეკითხა დავითი უფალს:
სხვადასხვა თარგმანებში გამოყენებული ეს სიტყვა დაეკითხა, საკმაოდ ხშირად გვხვდება ბიბლიაში. გუშინ ბევრი დრო დავხარჯე იმისათვის, რომ შემესწავლა ეს სიტყვა. ეს არ ნიშნავს იმას, რომ მან სთხოვა ღმერთს, რომ ის ძლიერ ევედრებოდა უფალს, გთხოვ შეგვიწყალე, შეგვიბრალე. Არა, არა. დაეკითხა ნიშნავს შეეკითხა. დაეკითხა ნიშნავს, რომ შეწყვიტა ღმერთისთვის თქმა, მასთან საუბარი და დაიწყო ღმერთის მოსმენა. Უკვე საკმაოდ ბევრი ილაპარაკეს და იყვირეს ბავშვებმაც, ცხოველებმაც, მკვდლებმაც. Უკვე სამი წელი იყო, რაც ლოცულობდნენ კმარა. Საკმარისია ლოცვა, საკმარისია მოწყალების თხოვნა. ღმერთი რაღაც ღვთაება კი არ არის, რომელსაც გამუდმებით რაღაც წვენი უნდა მიუტანო და განუწყვეტლებს თხოვო წყალობა. თითქოს ის თავად მოწყალე არ იყოს. არავინაა კეთილი გარდა ერთი ღმერთისა, თქვა ქრისტემ. Მაგრამ ჩვენ საერთოდაც არ გვინდა ვიცოდეთ ღმერთის ნება. Ჩვენ გვინდა მივიღოთ ღმერთის ძალა, რათა აღვასრულოთ ჩვენი ნება. ამიტომაც დაწერა ესაია წინასწარმეტყველმა: თქვენ ისე არ ლოცულობთ, რომ თქვენი ხმა შესმენილ იქნება მაღლა. თქვენი მარხვის დროს თქვენ გსურთ, აღასრულოთ თქვენი ნება. ეს ჩვენი საერთო პრობლემაა. მეტნაკლებად, მაგრამ ყველა ჩვენგანს გვაქვს ეს პრობლემა. მხოლოდ ერთეული ადამიანები არიან შინაგანად ისე გახსნილნი, რომ თანახმა არიან ნებისმიერ ვარიანტზე, რომელსაც ღმერთი იტყვის და ბრძანებს. ერთეულნი. უმეტეს ჩვენგანს ეშინია ასეთი კითხვების დასმისაც კი. და მე მესმის მათი, რადგან ეს რისკის მაღალი დონეა. ალბათობა იმისა, რომ ღმერთი დაიწყებს ლაპარაკს და ეს არ დაემთხვევა ჩვენ სურვილებს. ძალიან დიდია. ამიტომაც ადამიანებს არ უნდათ მართლაც იცოდნენ ღმერთის ნება. ადამიანებს უნდათ მოახვიონ ღმერთს თავიანთი ნება. აი რა უნდა მორწმუნე ადამიანების უმეტესობას. მათ რა თქმა უნდა ელოდებათ იმედგაცრუება. ამიტომ როდესაც დავითი დაეკითხა უფალს სამი წლის შემდეგ, რაც წვიმა არ მოვიდა, ღმერთმა უპასუხა დავითს და უთხრა: საულისა და მისი სისხლიანი სახლის გამოა. გაბაონელები რომ გაწყვიტა. ვინ? გაბაონელები? ვინ ამოწყვიტა? საულმა. საულმა, რომელიც ცოცხალი აღარც არის. კი. და მერე რა? რა და საქმე ისაა, რომ დაახლოებით 400 წლის წინ, იესო ნავესზე, როდესაც მას შეჰყავდა ისრაელი აღთქმულ მიწაზე, შეხვდა მამაკაც და პატარა ჯგუფს, რომლებიც გაბაონელებად წარუდგნენ. და სთხოვეს იესო ნავესეს, რომ მას არ დაეხოცა ისინი, არამედ დაეტოვებინა ცოცხლები. და ისინი გადაუხდიდნენ ხარკს. იესო ნავესეს შეჰპირდა მათ, რომ ისრაელი არასოდეს აღმართავდა მათზე ხელს. მათ ეს ეცოტავათ და ითხოვეს ფიცი. იესო ნავესემ მოუხმო უფლის სახელს და დაიფიცა ღმერთი. ეს საკმარისი იყო ამ ადამიანებისთვის, რადგან მათ ესმოდათ, რომ უმაღლესი სიწმინდე ისრაელში მათი ღმერთი იყო. ისინი არ გადააბიჯებდნენ ამ ფიცს, რომელიც მათი ღმერთის სახელით გახლდათ შეკრული. გავიდა თითქმის 400 წელი და საულმა გაბედა ამ ფიცის დარღვევა. შემდეგ საული მოკვდა. ახლა დავითი მართავს ქვეყანას და მისთვის გაუგებარია ყველაზე უკანასკნელ სიზმარშიც კი ვერ მიხვდებოდა, რომ ამ ყველაფერს თელა მგვალვას აქვს რაღაც კავშირი ამასთან, რომ ამ პრობლემას, რომელშიც ჩვენ ყველანი მოუხდით, აქვს რაიმე კავშირი 400 წლის წინანდელ ამბავთან. ინფორმაციაც ასეთი უნდა. ახლა რა უნდა გავაკეთოთ? ეს უკვე თქვენი პასუხის მგებლობაა, თუ რას გააკეთებთ და როგორ გამოხვალთ ამ სიტუაციიდან. მესმის, რომ თქვენთვის უფრო მარტივია არ იცოდეთ ის ინფორმაცია და მხოლოდ სთხოვოთ ღმერთს წყალობა. უბრალოდ სთხოვოთ შეწყალება. იქნებ შეგიწყალოთ. თქვენ ხომ არ გინდათ სიმართლის ცოდნა? სიმართლე ზედმეტად მძიმეა. სიმართლე თქვენ წინააღმდეგაა. სიმართლეს უკვე თქვენზე გადმოაქვს პასუხის მგებლობა. ახლა აღარაა საჭირო ღმერთს ევედროთ. არ არის საჭირო სულიერი გარღვევა და რაღაცების აღიარება. არა, უბრალოდ უნდა გამოასწოროთ. გამოასწოროთ. და როგორ? ან რა გამოასწოროთ? ეს თქვენი გადასაწყვეტია. დავითმა მოუხმო გაბაონელებს. მას უკვე ესმოდა, რაც ხდებოდა. წარმოიდგინეთ, როგორ შეიცნობს დავითი ღმერთს, რა დონეზე შეიმეცნებს ღმერთს. ის ალბათ ფიქრობდა: ოჰო, აი მესმის. თურმე როგორია ღმერთი? როგორც ჩანს, მისთვის სულ ერთია, რომ ტირიან ბავშვები, ვიღაც კვდება. როგორც ჩანს, არის პრინციპები და
ისამ პრინციპებს არ გადადის. თელი ერის განადგურების ფასადაც კი. ოჰო. არასოდეს მეგონა რომ ღმერთი ასეთი სერიოზული იყო. შევებრალებინეთ მაინც. გაეთვალისწინებინა მაინც ჩვენი უმეცრება. შევეწყალებინეთ მაინც. ხომ არსებობს რაღაც სხვარი. და რა, არ იქნება წვიმა. არა, წვიმა არ იქნება. სანამ არ გადაჭრით ამ პრობლემას. ახლა უკვე ეს თქვენი პასუხისმგებლობაა. Რას უზამთ ამ ინფორმაციას? დავითმა დაუძახა გაბაუნელებს. წმინდა წერილში ძალიან კარგად არის აღწერილი მათი საუბარი. აი შეხედეთ. უთხრა დავითმა გაბაუნელებს. რა გაგიკეთოთ? რომ გამოვისყიდოთ ცოდვა, რომ აკურთხოთ უფლის სამკვიდრო. ჩვენ თქვენი ტყვეები ვართ. ფული თუ ოქრო, თუ რა გინდათ? დაუთხრეს გაბაუნელებმა. არც ვერცხლი და არც ოქრო არ გვინდა საულისგან. Და მისი სახლისგან. Არც იმას მოვითხოვთ, რომ ვინმე მოკლან ისრაელში. დავითმა ჰკითხა: აბა რა გინდათ? Მე ყველაფერს გავაკეთებ თქვენთვის. დაუთხრეს მეფეს: რა კი გვანადგურებდა ის კაცი და ჩვენს გადაშენებას ცდილობდა ისრაელის საზღვრებიდან? ჩაგვაბარე შვიდი კაცი მის შთამომავალთაგან და ჩვენც ჩამოვკიდებთ. თქვა მეფემ: ჩაგაბარებთ. და ისინი წავიდნენ. Აი რა რთულია, გქონდეს საქმე ინფორმაციასთან. ამიტომაც არ ვეკითხებით ღმერთს. ჩვენ გვირჩევნია მას ვევედროთ და ველოდოთ მის შეწყალებას. მაგრამ სერიოზულად შესწავლა არ გვინდა. ახლა იჯდა დავითი და ფიქრობდა. ის ხომ ყველა მათგანს იცნობდა. მას ხომ რომანი ჰქონდა მიქალთან, საულის შვილთან და ის ცოლი გახდა მისი. მან ხომ იცის მთელი სანათესავო. ისინი წლების განმავლობაში ისხდნენ ერთ სუფრასთან. ის ხედავდა, როგორ ჩნდებოდნენ მათი ბავშვები. ის იცნობდა ბიძებს, დეიდებს, დიშვილებს და ყველას მათ სანათესავოში. ის მათ ყველას ძალიან კარგად იცნობდა. ახლა კი იჯდა ფანქრით ხელში და ფიქრობდა, ვინ აერჩია. ვერც კი ხვდება ვერავინ. ახლა რა იქნება? ის კი იჯდა და ირჩევდა. აი ეს, არა, არა, მას დიდი ოჯახი ჰყავს, მაშინ ეს, არა, როგორ, რამდენი ხანი გავატარეთ ერთად, რა გავაკეთო? და ის ჩერდება რიცფას ორძესა და, როგორც ბევრ თარგმანში წერია, მიქალის ხუთძეზე. მაგრამ ეს მიქალი არ იყო. ბევრ ხელნაწერში მითითებულია მერაბი, მიქალის ღვიძლი და მიქალი ერთი იყო და ის გახლდათ დავითის ცოლი. და მას არ ჰყავდა შვილები სიკვდილამდე. მერაბი კი ერქვა მიქალის ღვიძლდას და მას ხუთი ბიჭი ჰყავდა. ისინი გაიზარდნენ, დაკაცდნენ. სავარაუდოდ თავიანთი ოჯახებიც ჰყავდათ. დავითმა სწორედ ისინი მონიშნა. არ ვიცი როგორ წაიყვანეს ისინი თავიანთი სახლებიდან. ალბათ ალყა შემოარტყეს ღამით და ყველანი აიყვანეს. ახსნა განმარტების გარეშე. მიიყვანეს მეფესთან და მეფემ ისინი გაბაონელებს გადასცა. მათ კი ისინი საჯაროდ დასაჯეს. ჩამოახრჩვეს მთაზე. ისინი ეკიდნენ იქ დიდი ხანი. ზაფხული გადიოდა. აქ წერია ორი მათგანის დედაზე, რიცფაზე, რომელმაც დაიფინა ჯვალო კლდესთან და იყო იქ მკის დაწყებიდან, ვიდრე ციურმა წყალმა არ იწვიმა მათზე. ანუ იწვიმა. დაუგერიებდა გვამებს. დღისით ცის მფრინველებს და ღამით მტაცებელ ცხოველებს და შეატყობინეს დავითს, რაც გააკეთა რიცფამ, აი ეს ასულმა, საულის ხარჯამ. გაიხრწნენ ეს გვამები და დავითმა ორგანიზება გაუწია საულის მთელი სახლის დამარხვას. მან აიღო საულის და იონათანის ცვლები და ამ შვიდი მამაკაცის გვამები და ყველანი ერთად დამარხა კიშის, საულის მამის სამარხში. და იცით რა წერია შემდეგ? ყველაფერი შეასრულეს. ყველაფერი შეასრულეს, რაც ნაბრძანები ჰქონდა მეფეს. ამის შემდეგ მოიღო ღმერთმა ქვეყანაზე მოწყალება. არ უნდა გაგიცრუვდეთ ღმერთში იმედები. ღმერთს უნდა იცნობდეთ. რაც უფრო უკეთ ვიცნობთ ღმერთს, მით ნაკლები იმედგაცრუება გვექნება. არ არის საჭირო ზედმეტი კითხების დასმა. ღმერთმა თქვა წინასწარმეტყველის ბაგით. არ მსურს თქვენი მსხვერპლი, არამედ ის, რომ გქონდეთ უფლის შემეცნება. თქვენ მოგაქვთ ეს მსხვერპლი, ცდილობთ თავები შემაბრალოთ და გული მომილბოთ. მე კი ეს მაღიზიანებს, უკუმაგდებს, სჯობდა დაგეკეტათ თქვენი ეზოები და არ გაგეკეთებინათ ეს ყოველივე. მე მსურს ღმერთის შემეცნება გქონდეთ. მინდა რომ გაიგოთ თუ ვინ ვარ მე. მაშინ აღარ დაგჭირდებათ ყველა ეს დამცირება. აი როგორაა სინამდვილეში ყველაფერი. როდესაც ჩვენ ვუყურებთ სხვადასხვა ცხოვრებისეულ გარემოებას. მეგობრებო,
ამ პრიზმიდან ვხედავთ, იმიტომ რომ ჩვენ ხომ გვჯერა სხვადასხვა თეორიის, სხვადასხვა დოქტრინის, თან ისე მოსახერხებლად ჟღერს ისინი, იმდენ რწმენას გვისახავს გულში, მაგრამ ეს საპნის პუშტის რწმენაა. მძიმე საუბარი გვაქვს, მაგრამ ნამდვილი, ნამდვილი, ღმერთი მარიონეტი არ არის, არც ოფიციანტია, რომ ირბინოს და შეასრულოს ის შეკვეთები, რომლებსაც მივცემთ. Ის ღმერთად რჩება ყოველთვის და დასაცინია ხდება. Დაე ღმერთი დაგვეხმაროს, რათა მუდამ გქონდეს მოშიშება და რთრთოლა მის მიმართ. Ყოველთვის გვესმოდეს, რომ ჩვენი სურვილებისა და ჩვენი დაჟინებულობის გარდა არსებობს კიდევ უფლისნებაც. Ამიტომ ლოცულობდა ასე ძლიერად ქრისტე გეთსემანიის ბაღში, რადგან მას ჰქონდა უფლება შეეტრიალებინა მოვლენათა სვლა. Მაგრამ უფლისნება გახლდათ ის, რომ მას შეესვა ის სასმისი. Იგი ამბობდა, ამაც დინე ეს სასმისი, მაგრამ ჩემი ნება კი არა შენი იყოს. Ის თავის თავს ებრძოდა, ის ებრძოდა საკუთარ უფლებას, გაეკეთებინა ისე, როგორც მისთვის იყო მოსახერხებელი. აი რას ებრძოდა ის, აი რას უნდა ვებრძოდეთ ჩვენც, არა ეშმაკს, არა გარემოებებს, არამედ საკუთარ თავს. ებრძოდეთ საკუთარ თავებს, რომ დავუმორჩილოთ თავები უზენაესის ნებას, რადაც არ უნდა დაგვიჯდეს ეს.